Didat patev cemulu batonu soso. Kage gurde batzueli mas savleblis mogoneba da asati kertzeli tzereli. Romel matzunda mugagunus ratsiku, čaga fikrus ratsaris, da kaga tvalistinebinus ratsikeneba. Adrec kitkari da ahlac ketbi. Vai im halks romelic istoria sangaris zarucevs. Ganatlebas da shegnebas gauruis, da kristes mozgurebasac angaris zarucevs. Samegreloși saris hmarismis. Dacete se glesiebi, mugudulebs krečen, helpepșe grulsa batim reben. Nu tu amistana ambebi, sasargeblu da helsa prelia tuit mtavrobi satuis. Негласного циркуляра ЧК. При транспортировке организовывать мнимые побеги и расстреливать без предупреждения. Давид Скотт Сайклес и Оганзе улоба там огеба хвала зегаап требули да даундовели энергиит. Уканар Давид Хиот не би смерици на агмдегобис часахшобат. Ам саба битрац упоро мет буржуазии сада самделоебис цармомат генелс да ухредт. Мит укетеси. 1923 წლებში საქართველოში 1500 ეკლესია დაანგრიეს. იწყება ხატებისა და ძვირფას ფრესკების განადგურება. საეკლესიო განძეულობის გატაცება. ტაძრებს ანგრევდნენ და სოფლის კლუბებად, სამეურნეო საწყობებად, პურის საწყობად და თავლებად იყენებდნენ. თუმცა ეს ამბავი გაცილებით ადრე დაიწყო. Atasuras tertmetzels Rusetis saimperatoro kari ukanono taukmebs Sakartvelos eklesiis autokefalias. Katolikos patriark Anton meores Sakartveloshi tskhovreba egzareba. Kartul eklesias Rusi eksarkosebi martaven, romlebits Rusul qvtis msakhurebas akanoneben. Ameridan kartuli galoba igzareba. Me-19 saukunis 60-an tslebshi mtsvave dgeba kartuli galobis gadarchenis sakitkhi. Kartuli საზოგადოების ინტელექტუალური ელიტისთვის დღის წესრიგში დგას ახალი მგალობლების მოძებნა და საგალობლების ჩაწერა ახალი მეთოდებით. Ერთადერთი ლოგიკური და გამართლებული გზა ოთხხაზიანი სანოტო სისტემის შექმნაა. Ამ ეროვნულ საქმეს სათავეში ჩაუდგნენ წმინდა ეპისკოპოსი გაბრიელ ქიქოძე, ფილიმონ ქორიძე, ილია ჭავჭავაძე და სხვანი. Ამ რჩეულთა სიაში განსაკუთრებული ადგილი უჭირავთ ძმებ კარბელაშვილებს. Karbelashvilemma gakrobisatvis ganzeruli araerti aghmosavlet sakartvelos samgalobto traditsiis sagalobeli shemoginakhes. Mati sametsniero moqvatseobis sruqopili shesavla dghemde ar ganqortsielebula. Dghiti dghe izrdeba karbelashvilebis mier danatovari musikaluri da saistorio memkvidreobis mnishneloba. Dideva mama gash
Să eclesiu chelune bistuș, mă ciorisc cartul eclesiașii, ceoli ramaris anonimuroba, chelune băși anonimuroba, țin vicit, dar cu uli sagalubule bist textis autorebi, tumtza țintis sulia daparulia, cele bai se itcos, cartul sagalublis muzicis autor. Amizdam eu chedavat, drez dreobit, amatu im samgalubus colis tradiția. Asociirdeba im saguareuloebtan, romeltats alobitats moaxtia am saunjem chvenamde. Soret aset saguareulos tsarmoadgnes Karbelashvilebi. Zmebi Karbelashvilebi, romelta kilosats saguarat Karbelant kilos utsodeben, magram ismis bunebrivat kitkva tu romel samgaludo, kerzot romel samgaludo traditsias tsarmoadgnes es kilo galobisa. Chven vicit arsebobs gelatis samgaludo traditsia, arsebobs შემოქმედის სამგალობლო ტრადიცია. Რაც შეეხება კარბელაშვილებს, აქ უნდა გავიხსენოთ წმინდა პოლიევქტოს კარბელაშვილის წიგნი ქართული საერო და სასულიერო კილოები, რომელშიდაც მოთხრობილია მისი პაპის პეტრე კარბელას შესახებ ისტორია, სადაც ნათქვამია, რომ იგი მის თანატოლ მეგობართან, გოგი ამილახვართან ერთად გამოემგზავრა სვეტიცხოვლოში სამთავისიდან, სადაც მიიღო გალობაში ცოდნა, სადაც დაეუფლა იგი ამ ხელოვნებას და ამდენად შეიძლება ითქვას, რომ კილოს, რომელსაც კარბელანტ კილო ქვია დღეს, ამის საფუძველი არის ის სამგალობლო ტრადიცია, რომელიც მაშინ სვეტიცხოვლის ტაძარში, სვეტიცხოვლის სკოლაში არსებობდა. Ușin, 14 octombrie, când așa întrebăm momesmina cartul igalul, cartul cahul. Romul s-a zlut să audit să tava da zna uru calta da vașta tuis gimnaziași. Unda mugax se noturom, didat vțuhu arom gangep, ganzra hamahinjem tam galubasa, cartul cahuls. Da uar opt im canons cartul izgalubisas, are picrot simveras. Romelit sau cune bitarișe mușavuli da damușavuli. Mei mati garda knagada mahinjeba mi machinia dit și un dobel codvat. Dar și mi zilean sa pe cunut arkidu. Radat sa septem axapnes. Rasunda mi vaceru tu adgilo da suneba. Razi șețpeta da habistariali. Marțule bidan marțule bze gada tangad mutana. Amașie zala galumisa. Da misis canunisa. Cartulșit. Da swepșit. Karbelashvilebis gvari mati babuis, Petre Khmaladzisgan iqebs satavis, romelits dedulechi, sopel Karbshi izrdeboda da rodesats mamis mkhares kvemo chalos daubrunda, Karbelashi arkves zedmit sakhelat. Petresgan iqeba ojakhis saeklesio galobis traditsiats. Tumtsa 4 shvilidan kholod ertma, Grigolma gaagzela misi sakme. Kartuli galobis arachoulebrivi mtsodne da pedagogiuri nichit dajildovebuli Grigoli svadasva dros sheomguemis David Garejis da Podvis tsminda Ninos sakhelobis monastereb shemovatsvebda. Podvis წმინდა ნინოს სახელობის საკათედრო ტაძარში ქართული გალობის მასწავლებლის მამა გრიგოლის მოღვაწეობით იქ სტუმრად მყოფი დიმიტრი ყიფიანიც კი აღფრთოვანებულა. გული ჩემი დასტკვა, რა ვიხილე განახლება, ყოვლისა ძვირად დასაფასებელითა ღვაწლითა თქვენითა. სული ჩემი დასტკვა, რა ვისმინე გალობა ჩვენი ძველებური, თქვენი ზურუნით და მეცადინეობით განახლებული, და საამუთრე თანხმებული. ჩამოვიდა მამა გრიგოლი
ისე კარგად შეასწავლა მოსწავლეებს ეს გალობა, რომ მე რამოდენიმე თვეში ისინი უკვე შეეძლოთ, რომ თბილისშიც კი მოიწვიეს საგალობლად. აქ კარბელაშვილებამდეც არსებობდა სამგალობლო სკოლა ძალიან ძლიერი, იმიტომ რომ იოანე მაყაშვილის დროს ცნობილია, რომ აქ ძალიან კარგი გალობა იყო. სტეფანე კარბელაშვილი გახდა 25 წელს ახალგაზრდა ბერად და გახდა ბოდბელი ეპისკოპოსი. Ძალიან რთულ დროს მოუწია მოღვაწეობა. ყველა ეგზარხოსი ამ ქართულ საქმეს საერთოდ დევნიდა და განსაკუთრებით ეს ოჯახი ესე დევნილი იყო, იმიტომ რომ ძალიან მართლა ძალიან დიდ ქართულ საქმეს აკეთებდნენ და თუნდაც ეს გალობის საქმე რო არ ყოფილიყო და მარტო სასულიერო, როგორც ეს სასულიერო მოღვაწეების შეფასება რო მოხდეს მათ, მე ვფიქრობ, რომ აი განუზომლად დიდია მათი ღვაწლი ისეთ დროს, ისეთ რთულ ვითარებაში უწევდა ყოფა და დევნა ჯერ ეგზარხოსებისგან, მერე ამ საბჭოთა მთავრობისგან. Მოძღვარის ლოცვა კურთხევით დაოჯახებული მღვდელი გრიგოლი სოფელ ჭალაში ამილახვრების კარის ეკლესიაში იწყებს სახურებას და საკუთარი ხარჯით ინახავს და ასწავლის სამღვდელოდ გამზადებულ ახალგაზრდებს. მას 6 შვილი შეეძინება, 5 ვაჟი და 1 ქალი. ფილიმონი, შემდგომში მღვდელი ფილიმონი, პოლიევქტოსი, შემდგომში დეკანოზი პოლიევქტოსი, ვასილი, შემდგომში ეპისკოპოსი სტეფანე, ანდრია, შემდგომში დეკანოზი ანდრია, პეტრე, შემდგომში მღვდელი პეტრე და სიდონია. მამა გრიგოლმა და მისმა მეუღლემ ანა სტეფანეს ასულმა ზედმიწევნით კარგად შეასწავლეს შვილებს მშობლიური ენა, წერა კითხვა და უძველესი ქართული სიმღერა გალობა. მათ ოჯახში დიდი ადგილი ეთმობოდა ქართული ენის, ისტორიის და სიმღერა საგალობლების შესწავლას. სასწავლებელში შესვლამდე ძმებმა უკვე ზებირად იცოდნენ წერვის წესი რვა ხმათა მიხედვით. ძმების ჩამოყალიბების პროცესში განსაკუთრებული როლი უფროსმა ძმამ ფილიმონმა შეასრულა. თელს ქართლ კახეთში ფილიმონი ცნობილი იყო როგორც სანიმუშო მგალობელი. 1860 წლიდან, როდესაც ფილიმონს მღვდლად დაასხეს ხელი, იწყება მისი აქტიური საეკლესიო მოღვაწეობა. ცნობილია, რომ ილია ჭავჭავაძეს ძალზედ მოსწონდა ნიჭიერი ქართული აზროვნების, საქართველოს წარსულისა და მისი ეკლესიის თავისუფლების მოტრფიალე ფილიმონი. ეპისკოპოსი სტეფანე კარბელაშვილი თავის მოგონებებში აღნიშნავს, რომ გლახის ნაამბოხში ილიას მოძღვრის სახეში სწორედ ფილიმონი ჰყავს გამოყვანილი.
შენ ციგნის დავლა გინდათ მოდი. დავირაშავ. მე ჩემს ფენაკაციარ ვარ. გლახუკამ გაბროს დაანახა ახალგაზრდა, მაღალტანიანი მღვდელი, რომელიც ეკლესიიდან გამოვიდა და მაშინვე ხალხი ბუზებივით შემოეხვია. ზოქსის ელაპარაკებოდა, ზოქსას პასუხს აძლევდა. ბევრი სიკეთე უნდა დასწესოს კაცმა, რომ ხალხი ისეთი სიყვარულით ერთყას გარს. აბა ბავშვებო, სწავლის წინ ვილოცოთ. ფილიმონს სახლში სკოლა ჰქონდა გახსნილი და გლეხის ბავშვებს წერა კითხვას, ანგარიშს ლოცვებს, საქართველოს ისტორიას ასწავლიდა. ზედა ხმა. სკოლის გარდა მამა ფილიმონი გატაცებული იყო საქართველოს ისტორიის სამსახველი საბუთების შეგროვებით და შესწავლით. მამა ფილიმონს ქართული ეკლესიის ეროვნული მიმართულების საიმედო დამცველად მოიაზრებდნენ. გარკვეული პერიოდის შემდეგ მის მღვდელმთავრად არჩევასაც აპირებდნენ, მაგრამ ჯანმრთელობამ არ შეუწყო ხელი და 1879 წელს ადრეულ ასაკში მოულოდნელად აღესრულა. მამა ფილიმონი სამთავრო ტაძრის ეზოში დაასაფლავეს, სადაც მთელი ცხოვრება მსახურობდა კიდეც. ამ განსაცდელმა მამამის, დეკანოს გრიგოლს, სიბერე გაუმწარა და ერთი წლის შემდეგ ისიც გარდაიცვალა. ეს ის დროა, როდესაც თბილისში ქართული გალობის აღდგენისა და გადარჩენის საკითხი აღიძრა. ქართული პრესის ფურცლებზე გამოჩნდა სტატიები, რომლებშიც ეჭვის ქვეშ იყო დაყენებული აღმოსავლეთ საქართველოს საეკლესიო კილოების სიწმინდე. ძმებმა კარბელაშვილებმა, მამის ერთგულ მოწაფეებთან, დეკანოს გრიგოლ მღებრიშვილთან და მღვდელ ალექსანდრე მოლოდინაშვილთან ერთად შეძლეს მთელი საზოგადოებისთვის დაემტკიცებინათ ამ ეჭვების სრული უსაფუძველობა. ძმები კარბელაშვილების მოღვაწეობის არეალი არის იმდენად ფართო, რომ გაკვირვებაში მოდის ყველა მკვლევარი, თუ როგორ ახერხებდნენ იმ დროს, აი ესე დევნის პერიოდში, გადასახლების დროს, აი ამდენი საქმის გაკეთებას, მით უმეტეს რომ ყოველთვის იყო პრობლემა გარკვეული პუბლიკაციების დაბეჭდვის, ყოველთვის იყო მათზე მეთვალყურეობა დაწესებული, როგორც ცარისტულ პერიოდში, შემდგომ პერიოდში, რევოლუციის შემდგომაც. და როგორ მოახერხეს მათ ესეთი ნაყოფიერი მოღვაწეობა, ესეთი პროდუქტიულობა, მით უმეტეს რომ ჩვენ ვიცით, რომ მათი არქივის მნიშვნელოვანი ნაწილი განადგურდა. განცხადებაში მოვყავართ მათ შრომის მოყვარეობას და აი ესეთი დამოკიდებულება, გეგონება მათ გაინაწილეს სფეროები, რომ შეევსოთ ის დანაკლისი, რაც იმ პერიოდში საქართველოს ეკლესიაში და საზოგადოებაში არსებობდა. რომ არა მათია ესეთი თავდადება, თავგანწირვა, ესე ვიტყოდი, ბევრი რამ დაგვეკარგებოდა. განსაკუთრებით რა თქმა უნდა აღინიშნოს ის სფერო, რომელიც მხოლოდ მათ შეეძლოთ გადაერჩინა, ეს არის ქართული საეკლესიო გალობა, მისი ნოტებზე გადაღება. ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია ის საისტორიო საბუთები, დოკუმენტები, რომელიც პოლიოქტოს კარბელაშვილმა გადაარჩინა. და საერთოდ საოცარი მაგალითია ძმების ცხოვრება. ხუთივე ძმის თან გვანანეს ძმები ერთმანეს, თან განსხვავდებიან, მაგრამ ერთი რაც აერთიანებთ მათ, ეს არის განუსაზღვრელი, განუზომელი სიყვარული ეკლესიისადმი, ღვთისადმი და სამშობლოსადმი. დაობლებულ კარბელაშვილებს მამად და მფარველად წმინდა მღვდელ მთავარი ალექსანდრე ოქროპირიძე მოევლინათ. სწორედ მისი მეთვალყურეობითა და ზრუნვით წარიმართა ძმების შემდგომი მოღვაწეობა. ეპისკოპოსმა ალექსანდრემ ძმებში კარგად დაინახა ის ყველაფერი, რაც გამოადგებოდა საქართველოს ეკლესიას რუსიფიკაციასთან ბრძოლაში. ქართული ეკლესიისათვის ამურთულეს ვითარებაში ძმები კარბელაშვილები სამღვდელოების გადარჩენილ ნაწილთან ერთად იწყებენ ბრძოლას ხალხში ეკლესიური ცნობიერების შენარჩუნებისათვის.
papa zălien uqarda mui mibaghiob. Rahili ginda tru ara gudgomoba. Am qnobda erti meureze. Zabkhulobit kholme ghiab aivani iqo da taxti edga ika da tsamozolili iqo im taxtse didi joxi ejira saxresavita da am katmebs iqo tu Citeps იყო განსაკუთრებით მერცხლები იყო რომ წლიდან წლობამდე ერთი და იგივე მერცხლები ჩამოდიოდნენ ეთამაშებოდნენ ესე ისე კარგად მახსოვს ესე ფრთები და ესეც აქედან რაღაცას შეელაპარაკებოდა ხო ისე მოშინაურებული ყავდა ეს მერცხლები წერალი ისტორიკოსი და მგალობელი პოლიეკტოსი აქტიურად მონაწილეობდა საქართველოს საზოგადო და საეკლესიო ცხოვრებაში. იგი მრავალი სასიკეთო წამოწყებისა და იდეის ავტორი იყო. მის მოძღვრებებში არსებული პატრიოტული და ისტორიული მოტივები ეროვნული სულისკვეთების გასაღვივებლად ძალზედ ესაჭიროებოდა იმ პერიოდის მიძინებულ ქართულ საზოგადოებას. Იყო სულიერი მამა, სულიერი მოძღვარი, მაგრამ ამავდროულად იყო ზუსტად ისტორიკოსი, მკვლევარი, პუბლიცისტი. მისი ნაშრომები ქვეყნდებოდა იმდროინდელ პერიოდულ პრესებში და ძალიან ბევრი კაპიტალური ნაშრომები აქვს შექმნილი. მე ვიკითხე, რომ სად არის ამჟამად დაკრძალული მისი ნაწილები. Da, მგავი გერო არის დაკრძალული სოფლის სასაფლაოზე. მე ფიქრი მე მაკურთხა რომ გადმოგესვენებინა მისი ნაწილები. შემდგომ ექიდან გადმოვასვენეთ ჩვენს მთავარანგელოზ ეკლესიაში. იმაში ხდებოდა ბოლო სამუშაოების შესრულებელი, რომ ეწერა და ამ როდესაც აქ მოხდა ესა გადმოსვენება და შემდგომ დაკრძალვა, მე მზე გამოვიდა. გამოვიდა და ეს არანარ მოელოდა ესეთი რაღაცა სასწაული მოხდა ესეთი რა ღვთისაგან. ორი ათასი წლის განმავლობაში ქართველ მეერმა შეინარჩუნა ენა, სარწმუნოება და სამშობლო მიწა-წყალი. ამოდენა ხნის განმავლობაში მრავალ მძვინვარე მტერს სახელუნოდ გაუმკლავდა ერთი მუჭაერი. მოიხვეჭა სახელი ირგვლი მცხოვრებ უცხო ხალხთა შორის. შეჰქნა მდიდარი ენა, სასულიერო საერო მწერლობა, აღაშენა მრავლად დიდ მშვენიერი ტაძრები, ციხე დარბაზები და სხვა. ვიდრე კიდევ დროა, შეუდექით თქვენ შვილთა კეთილ ზნეობრივი ცხოვრებით აღზრდასა. პატარაობითვე ჩაუნერგეთ გულში ღვთის სიყვარული, გაუღვივეთ სარწმუნოებრივი გრძნობა, რომლისა კეთილსა ნაყოფსა თქვენმე მოიმკით ბოლოს. 1921 წლის 25 თებერვალს კომუნისტური ხელისუფლების დამყარებასთან ერთად ქვეყანაში მთლიანად იცვლება ვითარება. დაიწყო ეკლესიებისა და სამღვდელოების განუკითხავი დატერორება. ამის გამო არაერთმა საეკლესიო მოღვაწემ მიატოვა სასულიერო წოდება და საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩაერთო. მიუხედავად ზეწოლისა, მამა პოლიეკტოს არც უფიქრია ღვთის მსახურების მიტოვება. და თავის ძმასთან ეპისკოპოს სტეფანე კარბელაშვილთან ერთად განაგრძობდა ბრძოლას საოლქო და სამრევლო ცხოვრების მოწესრიგებისათვის. იმ პერიოდში, როდესაც ცარიზმის რუსიფიკატორული პოლიტიკა წალეკვით ემუქრებოდა ყოველგვარ ქართულს, საჭირო იყო აქტიური ეროვნული მოღვაწეობა. სწორედ ამ პერიოდში მოსკოვის კონსერვატორიიდან დაბრუნებული ვასილ კარბელაშვილი აქტიურად თანამშრომლობს ქართულ პერიოდიკასთან. მისი წერილები ინტენსიურად იბეჭდება გაზეთებში: „დროება“, „ივერია“, „ცნობის ფურცელი“, „საქართველო“ და ვინმე ხუცესის, „ბერიბერდიას“ ძველი სემინარიელის ფსევდონიმით ქვეყნდება. ამავე პერიოდში მან გამოაქვეყნა ორი კრებული: „ქართულ-კახური გალობა“, „კარბელა ანტკილო“, პირველი ნაწილი „მწუხრი“ 1897 წელს და მეორე ნაწილი „ცისკარი“ 1898 წელს.
Mama Vasili bevs mogzavorobda sakartvelos svadasval kutkheshi. Mi-e răcțerul de șezăuri lichină, cartulii arhitecturului, cegle bismiștul ovanii, nețeli samțe geauheci. Când s-a putrebit iz zegle, virum lebițari cu neșetani limdroi, stalsaci noi istorico se bisada, geografe bismir șetgeni în muschepși. Vasili ძმასთან, პოლიექტოსთან ერთად სისტემატიურად ათავსებს სტატიებს გაზეთი ვერის ფურცლებზე. Მათი ნაშრომები არ შემოიფარგლება მარტო ოდენ საეკლესიო ისტორიით. Ისინი ვრცლად მოუთხრობენ კითხვას ეთნოგრაფიაზე, მეფეთა და დიდებულთა მოღვაწეობაზე, ქართულ გალობაზე, საქართველოს ეკლესიის საგანძურის განიავებასა და ავტოკეფალიის ძალათობით გაუქმების სავალალო შედეგებზე. Garda sa gazetul publicațiebisa, matmier da istamba ateulubit mnișnolovani gamucema. Romel tașuri sa axtanișnavia kartuli sa eklesio galubis samitomi. Zmebis aktiuri mobace obacili ragizienib da reakci ulat moazorovne rus biurokratebs. Svadas vadas venit da ciris zamevit ragaț periodis ganmaluba și sinia herhebnen tbilisidan mat gandemnas, da aktiuri sazugadoiburi cvorvidan droibit garekos. Atas hras samitlis 2 ianuars, mama Vasili hemzvonelubda massavleblis Mose Megrelidzis dagbzalvas, romelmats manifestatsiis saxe miigo. Შესანიშნავი საბაბი გამოდგა იმისთვის, რომ ანტისახელმწიფოებრივი და ანტირუსული პოლიტიკის მომხრე ბრდელი ვასილ კარბელაშვილი 1903 წლის 9 თებერვალს იმპერიის შიდა გუბერნიაში, ქალაქ შემახის სამრევლოში გადაეყვანათ. საქმის გამოძიებისას დაზვერვის საიდუმლო მწერილობაში მამა ვასილი თავის ძმასთან, ბრდელ პოლიექტოსთან ერთად დახასიათებულია როგორც ხელისუფლებისათვის მეტად საშიში პიროვნება. Amastan აღნიშნულია, რომ ძმები ვასილი და პოლიექტოსი ქალაქ ბუქარესტში გამოცემულ ჟურნალ „Православный Восток“-თან თანამშრომლობენ და ხელს უწყობენ მის არალეგალურ გავრცელებას საქართველოში. Აღნიშნული ჟურნალი გამოირჩეოდა განსაკუთრებული ანტიიმპერიალისტური ხასიათით, სადაც მკაცრად იყო მხილებული საქართველოს ეგზარქოსისა და სხვა რუსი ჩინოვნიკების მიერ გატარებული პოლიტიკის ნამდვილი არსი. Atasra Samcels, gazetii Iberia Cerda, Samcucharu Ambovs, Vatvobineven Kalak Shemahida, Echlahani Kamcesebulim Budeli, Kartul Saeklesium Cerlobašic Nobili Vasil Karvelašvili, Topit Daučerjat, Tujamo Hvedrije Marđuenam Haršida, Marcena Šiga Čerebuga. Ekimi Melikišvili Romelmas Tujau Kujamo Ocala, ime Dovnepsrum Tačarili Morčeba, Am Samcucharu Ambis Mizezi, ჯერ გამორკვეული არ არის. Мама ვასილი სიკვდილს სასაულებრივად გადაურჩება და ქართველი საერო და სასულიერო პირების დაჟინებული თხოვნით დაჭრილ მოძღვარს სამშობლოში აბრუნებენ. საქართველოში დაბრუნებული დეკანოზი მამა ვასილი შევიწროებისა და დევნის მიუხედავად ძმებთან ერთად განაგრძობს ბრძოლას საქართველოში მიმდინარე მოვლენების ტერორისა და უსამართლობის წინააღმდეგ. აი რას წერს ვასილ კარბელაშვილი ფილიპე მახარაძეს ერთ-ერთ წერილში. Უნდა მოგახსენოთ, რომ ბოდბის ეპარქიის ფარგლებში ისეთი ატმოსფერო შეიქმნა პარტიელთა თავარჩებული მოქმედებათა გამო, რომ ამ პირობებში ყოფა ფრიად ძნელია მორწმუნეთათვის,
Sașinla dacă grul neari am da mascara de bian rogurt smurt mumeni, ise cultism sahurni. Satana do movale obat mimacnia. Chem da mirt smune bul bod bise parki smurt mune ta sulier horcelat movla de patronoba. Mat sulier motronile bata dac mo opileba. Da sakartulus avto kepaluri eclesii sabchota helisuplebis mier mirabul de bulebis sașualebit. Dat quenis decrete visada canon de blobis tanat gomit, mati movla patronoba hovelgar borote batagan. Atas hras utster cels, quella perirasas carbela shuleban, telisitos fleshialis, sartris sinashedatka, taiketa eglesia monastrebi, skolevidan ganidevna sasuliero ganatrebi, sangudeloeba canon garishet gamutsat. Să eclesiu coneba saham cupum, țala dobit militața. Uamra visit minde da istoriul lui Mișnelubis în Ifti, canat gure bizda, sapt Cristina Ședatka. Soso, rogorir cmenisat zginda iho, mainz cartueli ca ciharda, sa cartuelu smitam gamuk zarda. Sam șublu sa da eri si parul svera radaș retișen zgulși. Kidev ktovrom, Eglesie bisa da sartzmonoe bis de unas taviane bunda, lmobiere bagamoicin. Rasa zlevteers rode sa zuginept jules, sits mindes da uspot tide bulculturas. Ritat șez lo cartveliers tavi moeț one bine ca suvriu i sinașe. Nu tu marto magistru sivrzuirum, somhebi o se vida urie biarț amoascat kiserset cartvel calus. Sazurevicea acresa cartvelos pelam hrida. Da, gariția rugurșia vițrovan teritoria. Icnep cțrinș ce mososo. Beuris mnahvals, momtmens da țremlișe mașru. Imedia urati repta moalbov cem sguls. Da male san ugeșos momtzerrom. Agargan me urdeva da an ugeșev șens mohucevul masavlevels. Romansac beurat șest geva șemse kuri. Țeril ze pasuhi aravis momtzeria. Asetem zimedoroșic, cnebi Karbilashvilebi sakutari sicoclis pasat akherxebden gadaerchinat uamravi paseuloba. Ucranis folat zminda ptișoblis vizine bisahelubis eclesiis sinam zvare. Mama Andrija meta dagia revolita tapasevuli mudel tsahuri. Tavisi sangdolo mogatzeobis svadasva etapze mama Andrija sagvertulit, skupit, kamilavkatit dajildovda. Da 1916 cels samkerde okros juarits miigo. Mama Andrija kvemoçalis folat zminda ptișoblis vizine bisahelubis eclesiis sinam zvrat tsahurobda. Sopeli çala Amilahurebis rezidenția titulebuda. Radganac Amilahurebis ojahi gorshi tsovrubda. Mama papiseuli sasahle dautsveli. Bolshevikeba matikonebis umetesi natseli miitvises. Deganus Andrijas zalismevit. Bevri istoriuli nifti gadaurchebat kurvas. Man sitsoçhlis riskis pasat damala zvirpasi nifteebi da khelnatserebi. Romlebis shemdgom sakhamtsipo muzeums gadaeca. Deli Petre Karbelashvili galuvas Tbilisis sasulieru seminariaši asavlida. Sakorintlos Tsminda Nikolozis sakhelobis eklesiis da Tsoldis Tsminda Georgis sakhelobis eklesiis tsinamzguris qvatsli svadasva dros areerti umaglesi saeklesio jildot iavinishna. Mat shoris sagverdulit, skupiit da kamolavkati. Ucranis samrevluși msahurovisas, is atas hrasos da otrițli sa džankebis ečmitanila da sahelis, da tveta ivonis. Ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც ამ ისტორიას მამაჩემი სუმიყვებოდა ხომ. Ძალიან პატარა ვიყავი.
Da, mahsos e situație bine, nu? Tot desat rusul ra se tiiho americii schmada, cum a tus menda home, am ce vedea. Im din art matla patara, uiha, te bodino, ragața șișis, ce mă ugeași, ragața șișa, ragața șișis, ragața treiale. Tot suve ki trebuie de rato usmen ciumat. Da, mi-e un mit, am asmua holem da home, am guarist, sa e tu tragedie, da, i zahtar, mi-e șuili șuiliva. Șuili șuiliva. Da, mi tom, mi-u hedavat imisarul meu mușao, mi-u hedavat roai cu ehana comunistului sare și saulo, mi-u hedavat amisar, ce în zamp, trilat unda vihot, rom, ce în țarșe gueho. Imdenat, imdenat, eșinodat, rarat, scade pilda, putut, eșinodat, pentru că urtulesi, guarma, tlenat, urtulesi, represia gada itana. Cu el la peria, tlenat, tito știos, mese mama ce mi-a spus, tito știos, uclaudnen mama caț. Te ertești știos, gadar cea, ce în guaris. I caț, ragat, s-a interesat o istorie, mi-a luat mere vitru, uitam, istorie, ce era arts mi-a mocul. Rovinga de arcina, tundat, Andreas, știu, este tot, ce e niște. Coela mama cați, coela știu, stii, tu zda hrătile, tot, dar n-a gură bule. E si cu ce, e ce am rcea de zgam coiba, na, rodesat rusul radio, se se ciumat, mama ce mi, dahlar tau da cum inginerii, inginerii, o dahlar tau da ragat, antenev, imev, da usmen, da, da, americii schmas. E zi mozdev, da, e zi gvars mozdev, strana. Bine, iar timp de dau am atot, trebuie să cartul zlieria. Cartul e zlieria, bine, zlieria eclesia, bine. Halkma gamua nata, ganatlebulia eri, zlieria, kvaus. Armatebulia ahalgazde, magari tau bamodi, e sari, ce nisi zlieria, domne, dar tone bulia, e zi magati, e sari sa cartul, ce mi pape biaria sa cartul, e zi mati madligada, despel sa cartul, zara marto ce mi gvarze. E sari, gvaris, წმინდანებ, ეს არის ჩემი ქვეყნის, ჩემი ქვეყნის საქართველოს წმინდანები. ამიტომაც ვიძახით საქართველოს სწორედ ჩემთვის არიან ჩემი დიდი პაპები. ბაბუა იყო ჩემი ანდრია ხო და იმასთან იყო კიდე მეორე ძმა მაგისი პეტრე. ეხლა ქვემო ჭალაში უცბა დაილხა ხმარო შემოვიდა ჯარისკაცები შემოვიდნენ და წინ ამოიყვანეს ძველები და ეს ამბავი მიუტანეს ჩემ ანდრია პარკში. მაშინ ეს ანდრია ნამდვილად მივიდა იქაო, რაში ესაქმეო. ძველები და ისინი როგორ დაუჭერია. მივიდნენ და რაზმის ხელმძღვანელთან მივიდა და ეუბნება, ეს პატიოსანი ხალხიო, რაზ დაგიჭერითათო? სად მიხართო? ჩვენ გორისკენ მივდივართო, გორში უნდა სასამართლო იყოსო და გაასამართლონ ეს ხალხი. ეს პატიოსანი ხალხიო, პატიოსნები არიან თუ არა იგარკვევენ. მაშინო თუ ესეო, გუთხრა, მე წამოვალო და უკან წამოვწევო. Bari osori soplis klehebma, mozameta nadanjis haulebi, mitzas miabares. Zmebi karbelashvilebis devnamati gardatsvalebis shemdegats ar dasrulebulo.
1917 წლის რეპრესიებისას სასტიკად გაუსწორდნენ მათ შვილებს. უსამართლოდ დახვრიტეს დავით პოლიეკტოსის ზეკარბელაშვილი. იგივე ბედი ეწია ელიზბარ ვასილის ზეკარბელაშვილსაც. ძმებმა კარბელაშვილებმა შემოგვინახეს გაქრობისათვის განწირული საგალობლები აღმოსავლეთ საქართველოს სამგალობლო ტრადიციისა. მათ ხელნაწერ და დასტამბულ კრებულებში დაფიქსირებულია 2000-ზე მეტი უნიკალური საგალობელი. 2011 წელს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა ძმები კარბელაშვილები მათი მოწამეობრივი ცხოვრებისათვის წმინდანებად შერაცხეს.